კინომსახიობთა თეატრში დღეს ხალთა არასამთავრობო ორგანიზაციის მანდილის წარმომადგენლები იაპონიის ხალთა ორგანიზაციის წევრებს შეხვდნენ. ქალაქ კიოტოს არასამთავრობო ორგანიზაციის ხალბატონების მესიჯების წარმომადგენლებმა ქართველ კოლეგებს ის გამოცდილება გაუზიარეს, რომელიც მათ ფუკუსიმაში დატრიალებული ტრაგედიის შემდეგ შეიძინეს. მათი განმარტებით ფუკუსიმას ტრაგედიის შედეგები საკმაოდ მძიმეა და ამ შედეგების წინააღმდეგ ბრძოლაში მათი ორგანიზაცია მნიშვნელოვან როლს თამაშობს. ორგანიზაციის წარმომადგენლები საქართველოს ხვალდატოვებენ. რამდენიმე დღის წინ მე ვნახე, როგორ აპროტესტებდა ქართველი ხალხი იმას, რაც არ მოსწონდა, გამახსენდა იაპონელების 10,000 კაციანი საპროტესტო მანიფესტაცია პარლამენტის წინ, სადაც მათ გამოხატეს პროტესტი ფუკუშიმას ატომური ელექტროსადგურის გახსნის წინააღმდეგ. ჩვენი მთავრობა არ აღიარებს, რომ იაპონიაში ტრაგედიის შემდეგ რადიაცია საკმაოდ დიდია. ჩვენ ვალდებულები ვართ მსოფლიოს უთხრათ იმაზე მეტი, ვიდრე ამას ჩვენი ხელისუფლება აკეთებს. მათ უნდათ ჩვენ გაგვიზიარონ ეს გამოცდილება, რომ ჩვენ დაცული ვიყოთ რა თქმა უნდა ყველაფრისგან, მაგრამ აი როგორ ერევიან და როგორ შეუძლიათ აი მოერიონ ამ ხელა ტრაგედიას.